ხვალ ბათუმის ბულვარში კოლონადებთან ევროპის ჩემპიონატის ნახევარფინალისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართება. მაყურებლის წინაშე აჭარაში მოღვაწე ანსამბლები და ბენდები წარსდგებიან. კონცერტის განმავლობაში 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატის ნახევარფინალის მატჩის ბილეთები და სხვა საჩუქრები გათამაშდება. 14 საათზე ბათუმი არენა სტადიონიდან საზეიმო მსვლელობა მოეწყობა ბულვარის კოლონადებისკენ. ნებისმიერ მსურველს შეუძლია მნიშვნელოვანი სპორტული მოვლენის აღმნიშვნელ მსვლელობას შეუერთდეს. კონცერტის დასრულების შემდეგ 5 საათზე ბესეუს ბენდი ცენტრალური სტადიონისკენ აიღებს. გესტას საზეიმოს წელობით ჩემპიონატის ნახევარფინალის მატჩის დაწყებას აღნიშნავს. საჭერის განათლების კულტურის და სპორტის სამინისტრო გეგმავს 3 საათზე, 3 და 5 საათამდე საზეიმო ღონისძიების კონცერტის გამართვას ბათუმის კოლონადებთან ბულვარში, სადაც ჩვენი ძალიან სახელოვანი, საინტერესო ბენდები, შემსრულებლები შეესრულებენ თავიანთ შემოქმედებას, აჩვენებენ ჩვენს თანაქალაქელებს და სტუმრებს, ქალაქის სტუმრებს. გათამაშდება ნახევარფინალის ბილეთები, ყველას მოუწოდებთ, რომ მოვიდნენ, მოიგონ ბილეთები და ჩაერთონ ძალიან საინტერესო სახალისო სპორტულ აქტივობებში.